ზაზა, გუბაზი და სასტავი მღერიან თქვენთვის, მეგობრებო. თქვენთვის რა ეხა შალვა ძმა ხარ და იმიტომ მღერი ვარ, ჩემთვის მღერი ვარ, ლიჩნა. ცვედნოის ბაზრობ, კაი ბიჭი ვარ მთელი უბანი. ხელში მიჭირავს ყველა კორპუსში. მე ახლობელი მღარ. ისაი მე რა მაგრა გაომივიდა? არ ჩვენ არა ვართ ბალერინები, რომ არ ტეხავდეს დავიგინები, რიჟას არ ვბაზრო, ნუ გაიფუჭებ თავს. მამა ჩემი მიყურებს ეს ახლა. კაი ბიჭები, უბანში ცოტა დავრჩით ჩვენთან ჩაჭრილებს. ქუჩის კანონი და ჯის ყველან ასე დგას, ყველან აბოზვარს. კურდღელივით გავაგორებ, ზადნი არ მაქვს ჩემი დედა. უბნის ბიჭები ბირჟაზე დგანან, დედიკოს ბიჭებს ახევენ თავას. კაი საქმისთვის დღეს აგდებენ კურს. ბიჭო მოვიდა და შეუყვანე რა. რა ვქნათ ეხლა მე და შენ? მე ჯო ინსტიტუტში ვინმე ხო არ გიხურებს? ეს ნიშნო ჩვენ გითხარი რა. აუ მიზმინე. საძმო სჭირდება 100 ლარი ძალიან მაგრე რა. რა სიფათი შეგეცვალა ბიჭო, ზემლი ბიჭო, დედა შენ იყურება დედიკოს ზემლი არ დაანახო გაიცინე. არაფერი ნანდრული დეიდა, პროსტა ჯოკერში ხიშტი აიღო და ერწყინა, როგორი მასტია და. ისე თქვენ როგორ ბრძანდები, გურამ მიწია ხო კარგად არის. ანუშკი გერმანიაში არა? ალბათ კარგად არის. აი კი იქნება კარგად ჩვენ ვიკითხოთ რა. ისე მაგის ტელეფონი მოგვეცით რა და ჩემი საძმო იქა გადაურეკაო და მიხედავენ გოგო მაინც მარტოა რა. ძველნოის ბაზრობ, კაი ბიჭები ქუჩურ ბაზარში, ჩვენ არ ვიჭრები დამთელ ქალაქში, ჩვენ ახლობლები გვყავს. კაი ბიჭები ვართ. ბიჭო შალო, ეხლა არ გაგვიფაზრო რა, რომ იმენა ჩვენ მღერი ვარ, რავი მოიფიქრე. ძმა ხარ და პატივი გესით და იმიტომ ჩავწერეთ რა ეს სიმღერა რა. ბიჭო მართლა შალო 100 ლარი არა გაქვს?